აფხაზეთის დე-ფაქტო არჩევნებზე ირაკლი ალასანიამ ქრონიკის პირდაპირ ეთერში ისაუბრა. თავდაცვის მინისტრის განცხადებით ამ არჩევნებს ხალხის ნებასთან საერთო არაფერი ექნება და მას საერთაშორისო საზოგადოება არ აღიარებს. არჩევნები ოკუპირებულ აფხაზეთში 28 აგვისტოს გაიმართება. დე-ფაქტო პრეზიდენტობისთვის 4 კანდიდატი ებრძვის. მოხდა პრაქტიკულად გადატრიალება რუსეთის მიერ დაგეგმილი, რომ ანქვაბი, რომელიც იყო წინა ლიდერი, არ აღმოჩნდა საკმარისად ლოიალური მათი პოლიტიკის მიმართ და მე მგონი ყველა ვიაზრებდა აფხაზებიც ნელა, რომ არაფერი საერთო რუსეთს, რომელიც სადაც ოკუპირებული აქვს აფხაზეთი, არ აქვს აფხაზეთის ინტერესებთან. საბოლოო გაწევრიანება საქართველოსი ნატოში, ევროკავშირში იქნება ძალიან მასტიმულირებელი აფხაზებისთვის და ცხინვალელი ჩვენი ოსებისთვისაც, რომ იფიქრონ ქართველებთან ერთად ევროპაში ცხოვრებაზე.